დაგვიანებული ჰოსპიტალიზაცია, რამაც ფატალური შედეგი გამოიწვია, ერთი გარდაცვლილი და 5 მძიმე ავადმყოფი. H1N1 ვირუსით დღეს ბათუმელი რამაზ ბეჟანიძე გარდაიცვალა. ჯანდაცვის სამინისტრო მოსახლეობას მობილიზაციისკენ მოუწოდებს და ყველა პაციენტს ურჩევს სიმპტომების გამოვლენისთანავე დაუყოვნებლივ ექიმს მიმართოს. დაავადებულთა რაოდენობის მატების მიუხედავად სამინისტრო ეპიდემიის გამოცხადებისგან თავს იკავებს. H1N1 ვირუსის პირველი მსხვერპლი საქართველოში 27 წლის რამაზ ბეჟანიძეა. აჭარის მკვიდრი ეგრეთ წოდებული ღორის გრიპის ვირუსის დიაგნოზით ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოში რამდენიმე დღის წინ მოათავსეს. ინფიცირებულს გრიპთან ერთად ორმხრივი პნევმონიის მძიმე ფორმა დაუდგინდა. ფილტვების გათიშვამ გულის გაჩერება გამოიწვია. არა დიდი ყურადღება მიგზავნილი, ალბათ არ გააგზავნეს ანალიზები თავის დროზე და არ მოიკითხეს, რომ კი შეიძლებოდა მაგის გადარჩენა. ზუსტად 24 საათის შემდეგ უკვე მოთავსებული იყო ჩვენთან ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში, იმის გამო რომ სუნთქვის უკმარისობა ფილტვების ანთების ფონზე ღრმავდებოდა. ჩვენთან კი რამოდენიმე საათში დაავადების პროგრესირების გამო აღმოჩნდა უკვე ხელოვნურ სუნთქვას. 15 საათზე გამიტარდა კლინიკური სიკვდილი, 15 საათზე დავაფიქსირეთ ბიოლოგიური სიკვდილი პაციენტის. გრიპით ინფიცირებულის გარდაცვალება მედიკოსების განცხადებით დაგვიანებულმა მკურნალობამ განაპირობა. ჯანდაცვის მინისტრმა საგანგებო ბრიფინგზე მოსახლეობას მობილიზებისკენ მოუწოდა და გააფრთხილა, რომ გრიპის სიმპტომების პირველივე გამოვლინებისთანავე სამედიცინო დაწესებულებებს მიმართონ. აბსოლუტურად ყველა შემთხვევა არის დაგვიანებული მიმართვა ექიმთან და დაგვიანებული და ან კიდევ ჰოსპიტალიზაციაზე უარის თქმა. ეს არაფრით არ შეიძლება, ძალიან თხოვ ყველა მოსახლეობას, ეს არის საკმაოდ სერიოზული გრიპი და მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად მთელი სისტემა არის გამართული და ყველა მუშაობს, გთხოვ კიდევ ერთხელ ხაზგასმით. პირველივე სიმპტომებზე, გართულებაზე მივიდნენ პოლიკლინიკის ექიმებთან. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მონაცემებით საქართველოში H1N1 ვირუსით დაავადებულთა რიცხვი გაიზარდა. თუმცა ხელისუფლება ეპიდემიის გამოცხადების აუცილებლობას ჯერჯერობით ვერ ხედავს. ამ დროისთვის საქართველოში ეგრეთ წოდებული ღორის გრიპით დაავადებულთა 500-ზე მეტი შემთხვევა ფიქსირდება. 5 პაციენტის მდგომარეობა კრიტიკულია. ისინი ხელოვნური სუნთქვის აპარატზე არიან შეერთებული და გადაუდებელი მკურნალობა უტარდებათ. ეპიდემია ქვეყანაში მოსახლეობის 10%-ის დაინფიცირების შემთხვევაში გამოცხადდება. 1100 კაცი, ეს არის ზღვარი ეპიდემიური და არ არის ჯერ ზღვარი მიღწეული, აქედან გამომდინარე კიდევ ასე ვთქვათ შემთხვევები რა თქმა უნდა ბევრია, მაგრამ ამას უყურებთ თვითონ შეატყობს გარშემო არის თუ არა ეპიდემია, როდესაც ყოველი 1000-ზე მეტი ხდება ავად. საქართველოს ეპიდემიის ზღვარზე იმყოფება, სპეციალისტები არ გამორიცხავენ, რომ H1N1 ვირუსით დაავადებულთა რიცხვი მნიშვნელოვნად გაიზარდოს.